თახთრევანზე იჯდა მამა ღმერთი. თეთრი ღრუბლები ეწყო ბალიშებად. მღინვარი შანტლად ედგა, შიგ მზე სანთლად ენთო. და ხალხს ელვის ქვერთხით სურვილს ანიშნებდა. წყალობა უფლისა თურმე გველას მისვდა, მიწის ყველა მკვიდრი თავისთან შეფარა. გაშლილ ხელის გულზე ედო დედამიწა, რომ კაცთა მოდგმისთვის გაეღო ქვეყანა. მის წინ რიგში იდგენენ ზანგნი თუ არაბნი, ფრანგნი თუ ვინ მოსთვლის ღვთის ნებას მინდობი. ზოგს ველი არ გუნა, ზოგს მთების ქარაფი, ზოგს ცხელი უდაბნო, ზოგს ვრცელი მინდორი, ზოგს მთა მოუწია, ზოგს მთისი დაუთები, უფლისგანა ჩენი არ იღო სადაო. ხოლო და მგრძელ რიგში არ ჩანდნენ ქართველნი, რიგი და ქართველი საიდან სადაო. და როცა პირწმინდად დარიგა მთავარი, გოჯიც კი მიწისა არ დარჩა უბრალოდ, უეცრად ჩვენები სად იყვნენ სად არა, წარუდგნენ ბარქი დღეს ჩვენ რა ვქნათ უფალო. მიწის ამზომველნი სულ ძლივს ღაღაფავდნენ, ფრიად დამაშვრალი ჩანდა თვით მეუფეც განცვიფდა, ვინა ხარ სადა ხართ აქამდე, მთელი დედამიწა გავყავი მე უკვე. ქართველნი გახლავართ გავშალეთ ნაბდები, შენი სად გეგრძელოთ ასებით დავცალეთ, რიგს ოხინი ვარჩიეთ გაქეხ და გადიდეთ, და დაგვაგვიანდა ღმერთო მოწყალევ, დავლოცეთ შენს მიერ შექმნილი სამყარო, მეუფე უმაღალო. და რადგან ეს მიწა ყველას გაუღავი, ცუდი თუ კარგი კუთხე გაეცი მთლიანად, რა უღოთ ნუ წუხარ შენ კარგად იყავი, ოღონდ დაგვიცალე ეს ერთი ფიალა. ალფებად, ანდებად, თუ კავკასიონის მთებად, აიციან წარბები შეკრული თოლფობი. სად დაგაბინაოთ, არ არის იოლი, ასეთი ლამაზნი, მამაცნი, ერთგულნი. სულ ყველა გავეცი ბილიკიც ფიუხვიც, მარტო დავიტოვე პატარა ცალკოტი, იქ ქალთა დავბერთხე სიტურფის სიუხვის, საჩემოდ სამოთხის ხეხილით ვამგობდი, მე ჩემ პუს მინდოდა მზიური ქედები, და რადგან მიწის სხვა ნამცეციც არ არის, ზეცაში ვიცხოვრე. ხოლო ეს ედემი თქვენთვის დამithმია, იყო სალალი. და ასე წაბრძანდა ღმერთი ცათა შინა და ჩვენ დაგვიტოვა ღვთიური მთაბარი, მითომ საქართველოს რა არ გააჩნია, ქუხს მისი სიტურფის სიუხვის ამბავი..